უკვე განვაგრძოთ ახლა უკვე სამედიცინო თემით კვლავ, მაგრამ უკვე ჩვენი ტრადიციული სამედიცინო რუბრიკით, რომელიც კვირაში ერთხელ როგორც წესი გვაქვს ხოლმე და ამ რუბრიკის სპონსორია ქირურგიის ეროვნული ცენტრის სხიური ამაჩხარებელი ეთოსი. რუბრიკას წარმოგიდგენთ ქირურგიის ეროვნული ცენტრის სხიური ამაჩხარებელი ეთოსი. თემა ჩვენი დღევანდელი გადაცემის კუჭის ენდოსკოპიური ბალონირება, ჭარბი წონის ქუნალობის უახლესი მეთოდი, კლინიკა ახალ სიცოცხლეში. და შესაბამისად ჩვენი სტუმრები არიან ქირურგიის ეროვნული ცენტრის კლინიკა ახალი სიცოცხლის დირექტორი ეკა იაშვილი, მოგესალმებით ხალბატონო ეკა, და ამავე კლინიკის ენდოკრინოლოგი, ნუტრიციოლოგი თეკლა კანდინაშვილი, მოგესალმებით ხალბატონო თეკლა. ახლა ჩვენ დავიწყოთ ასე კომპლექსურად, თან ლოგიკურად რო წავუყვეთ ყველაფერს, კოლეგებო, ხალბატონო ეკათი დავიწყოთ და წარმოგვიდგინეთ კლინიკა ახალი სიცოცხლე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ეთერში მოწვევისთვის და მადლობა იმისთვის, რომ ასეთი საინტერესო და სასარგებლო რუბრიკის სტუმრები ვართ ჩვენ დღეს. ახლა რაც შეეხება ჩვენს კლინიკას, ქირურგის ეროვნული ცენტრის კლინიკა ახალი სიცოცხლე, გახლავთ მრავალპროფილური კლინიკა, რომელიც თბილისში, დიღომში, ჟვანიას 7 ნომერში არის განთავსებული და აქვე ვისარგებლებ შემთხვევით თქვენი ეთერით და ვიტყვი იმას, რომ რამდენიმე დღის წინ ჩვენი კლინიკა გახდა გერმანული საერთაშორისო აკრედიტაციის, ეგრეთ წოდებული კატეკიუ აკრედიტაციის მფლობელი, ხარისხის სერტიფიკატი მიენიჭა, რაც კიდევ ერთხელ გვარწმუნებს იმაში, რომ გერმანელებმა ჩვენ გვითხრეს და დაგვიდასტურეს, რომ ჩვენი სამედიცინო პროცესების მართვა, პაციენტების უსაფრთხოება აბსოლუტურად შესაბამისობაში არის გერმანულ სტანდარტთან და ამით ჩვენ ვართ ამაყები, მადლობლები და კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯია ჩვენი კლინიკისთვის, ეს მინდოდა რომ აქ თქვენი ეთერით მეთქვა. ახლა რაც შეეხება ჩვენი კლინიკის მოწყობის მოდელს, მრავალპროფილურია, როგორც თქვი, ამბულატორიული და სტაციონარული ნაწილებისგან შედგება და მე მეც ამბულატორიით შევჩერდები, იმიტომ რომ ამბულატორიაზე შევჩერდები, იმიტომ რომ ეს არის გოლი, საიდანაც იწყება დიაგნოზის დასმა. თუ სწორად არ მიმართეთ პაციენტი დიაგნოსტიკურ კვლევებზე, იმ ულტრათანამედროვე აპარატურაზე, რითაც ჩვენი ამბულატორიული ნაწილი არის დაკომპლექტებული, საბოლოო დიაგნოზამდე ნაკლებად გავალთ. მე ხა დღეს უფრო თამამი ვარ ოთარი, იმიტომ რომ თქვენ ჩვენი სტუმარი ბევრჯერ ყოფილხართ. არაერთხელ, კი ბატონო. არაერთხელ და თქვენ თავად გაქვთ ნანახი რა ხდება ჩვენს კლინიკაში. დიახ, დიდასტურებთ. თუ კი რაიმე სამედიცინო აპარატო არსებობს სოფლიოს წამყვან ქვეყნების წამყვან კლინიკებში, ყველაფერი არის ჩვენს კლინიკაში. უახლესი თაობის ექოსკოპები, 160-იანი კენონის ფირმის კომპიუტერული ტომოგრაფი, ეგრეთ წოდებული კატე ფართომასებისთვის ესეთი სახელწოდებით ცნობილი, 3 ტესლა სიმძლავრის სიმესის ფირმის მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფი, რომელმაც რამდენიმე თვეა დაიდობინა ჩვენს კლინიკაში და დღეს უკვე 3000-მდე პაციენტი ყავს გატარებული. მოასწარით 3000-მდე პაციენტია გატარებული, მიღებული ყავს და ძალიან მაღალი რეზოლუციის, კარგი გამოსახულების დასკვნებს და კარგ შედეგებს ვიღებთ. წამყვანი ტექნოლოგიები ახლა რაც თქვენ დაასახელეთ, ეს სოფლიოს წამყვან ქვეყნებში ზუსტად ამ აპარატურას შეხვდებით, რაც თქვენ თამაშობთ. მნიშვნელოვანი ადამიანური რესურსი, ხო, რომელიც მუშაობს ამ შესაბამის ტექნოლოგიასთან. აქვე გავაგრძელებ, კლინიკაში გვაქვს მამოგრაფი, რომელიც ქალბატონებს აძლევს საშუალებას ძე ჯირკვალი, როგორც ონკოლოგიურ, ასევე არაონკოლოგიურ დაავადებებზე გამოიკვლიონ და 3D ტომოსინთეზის ფუნქცია, რაც მასში არის ჩადებილი, 2 მმ-მდე კვანძის დაფიქსირების საშუალებას იძლევა და ძალიან ბევრი კარგი აპარატი, რითაც ჩვენ ვართ ამაყები და ჩვენი პაციენტები გვიბრუნდებიან უკან, იმიტომ რომ შედეგები აქვს ჩვენთან. და შესაბამისად, როგორც ქალბატონმა ნინომ ბძანა, შესაბამისად პერსონალიც, ხო, სამედიცინო, რომელიც სულ ტრეინინგებშია და სულ კვალიფიკაციის ამაღლებაშია, როგორც მე ვიცი. ხო, ეს ხდება კვალიფიკაციის ამაღლება. ეს არის ადგილზე ჩამოყავთ სპეციალისტები, უცხოეთ შეაგზავნით. ეხლა მე მოგახსენოთ, ეს იგი, როგორც სწორად აღნიშნეთ, ეს არაფერია, მხოლოდ მარტო ცალკე აღებული აპარატურა, თუ ამას კვალიფიციური და ერუდირებული კადრი არ უმაგრებს ზურგს და ჩვენი თითოეული პერსონალი, თითოეული ექიმი სპეციალისტი მუდამ იმაზეა მოწადინებული, რაც მთავარია თავის პროფესიონალურ შესაძლებლობა მაქსიმალურად დაგვანახოს და კმაყოფილება და
ასე კომფორტი შეგვქნას თითოეულ პაციენტს და ისინი მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნებში გადიან, როგორც თავიანთი სურვილით, ასევე ჩვენი დაგეგმარებით, ეტაპობრივად და ფინანსებით და ასე შემდეგ. დიახ, მიდიან მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნებში, საიდანაც ჩამოდიან კიდე უფრო განათლებული. და მედავამატე, თქვენ ვართვით არაერთი ძალიან ისეთი მასშტაბური კონფერენცია ტარდება ხოლმე ქირურგიის ეროვნული ცენტრის ორგანიზაციით, სადაც მთელი მსოფლიოდან, აი ავსტრალიიდან დაწყებული, კანადით დასრულებული და ესპანეთი და წამყვანი, ესეთ ისრაელი და წამყვანი სამედიცინო თვალსაზრისით წამყვანი ქვეყნების ექიმები მონაწილეობენ. ახლა თეკლასთან გადავიდეთ. ალონირების მეთოდი. ხო, აი ზუსტად. ჯერ მოდი დავიწყოთ. იცი რითი ნინო, რომ სიმსუქნე რა არის, რო აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, ანუ როდის ითვლება, რომ ადამიანს აქვს სიმსუქნე და მე უკვე გადავიდეთ ბალონირებაზე, აი მოგვიყევით ჩვენ არ შეგაჩერეთ. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მადლობას მოგიხდით მოწვევისათვის. სიმსუქნეს არის ქრონიკული დაავადება, რომელიც დღესდღეობით უფრო და უფრო მეტად ვრცელდება და სტატისტიკურად მთელ მსოფლიოში უფრო და უფრო მეტად იმატებს. სიმსუქნის დიაგნოზი ისმევა იმ შემთხვევაში, თუ პაციენტის ადამიანის სხეულის მასის ინდექსი არის 30-ზე მეტი. სიმსუქნე თავისთავად ასოცირებულია ისეთ დაავადებებთან, როგორიც არის შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2, გულ-სისხლძარღვთა დაავადებები და შესაბამისად, აი ეს დაავადებები უკვე ზრდის სიკვდილიანობის რისკს. ჩვენს კლინიკა ახალ სიცოცხლეში დანერგილია ყველა ის უახლესი მეთოდი, რაც მთელ მსოფლიოში გამოიყენება სიმსუქნესთან ბრძოლის სიმსუქნესთან საბრძოლველად. ეს არის კუჭის ბარიატრია, მედიკამენტოზური მკურნალობა და აი ეს, როგორც უკვე აღნიშნეთ, კუჭის ენდოსკოპიური ბალონირება. ბალონირებას ნიშნავს ხო უფრო? ხო, ბალონირებას რაც შეეხება, ეს არის ნაკლები ინვაზიური, არაოპერაციული მკურნალობის მეთოდი, რომლის დროსაც კუჭში პირის ღრუდან საყვაპავი მილის გავლით შედის ბალონი, იბერება კუჭში, შესაბამისად კუჭის მოცულობა ისე პატარავდება, ისე ბუდში შეკვირდით რომ არ გაჩერებთ მეთქი, მაგრამ ეს საერთო ნარკოზით კეთდება? დიახ, პროცედურა არის 20 წუთიანი დაახლოებით და პაციენტი რამოდენიმე საათში უკვე ეწერება ბინაზე, მეორე დღიდან უბრუნდება ჩვეული ცხოვრების. აი ახლა კადრებსაც ხედავთ ჩვენ, უბრალოდ მეთოდოლოგია, ანუ რა ხდება ამ დროს? ხო, კუჭის მოცულობა პატარავდება. მოცულობის დაპატარავების შედეგად, რა თქმა უნდა, ულუფები, რასაც პაციენტი იღებდა ბალონირებამდე, მცირდება, შედარებით მცირე რაოდენობით საკვებს იღებს, მადა ქვეითდება და შესაბამისად იწყებს პაციენტი წონაში კლებასაც. თუმცა ეს ალბათ ყოველას ვერ გაუკეთდება, ხო, გაკვირვებული რეკომენდაცია ამის შესაძლებლად. რაღაც კრიტერიუმები უნდა იყოს? კი, სხეულის მასის ინდექსი უნდა იყოს 27-ზე მეტი, ასევე აუცილებლად უნდა შეფასდეს აქვს თუ არა რაიმე თანხლები დაავადება. ეს იქნება შაქრიანი დიაბეტი, ჰიპერინსულინი, ნემია, გულ-სისხლძარღვთა დაავადება, ფარისებრი ჯირკვლის სხვადასხვა დარღვევები. თუ გამოვლინდა რაიმე ან რომელიმე პათოლოგია, ამ შემთხვევაში ჩვენ გარდა პროცედურის ჩატარებისა ნიშნავთ მედიკამენტოზურ მკურნალობასაც, რომ უფრო ეფექტური იყოს წონის კლება და სასურველ შედეგზე უფრო კარგად გავიდეთ. ანუ ექსპლუატაციის ვადა თუ შეიძლება ასე უწოდოთ, ამ ექვსი თვის განმავლობაში დგება კუჭში ბალონი, 6 თვე აქვს ადამიანს ბალონი. ამ პერიოდში უკვე შესაბამისად იკვებება შედარებით მცირე რაოდენობით, ჭამს ნაკლებს და 6 თვის შემდეგ უკვე, როცა ბალონის ამოღება ხდება, პაციენტები თვითონვე აღნიშნავენ, რომ აღარ აქვთ ის გაძლიერებული მადა და ისევ იგივე რაოდენობის საკვებს იღებდნენ, რასაც იღებდნენ 6 თვის აი ამ პერიოდში. ანუ მე ვერ გავიკეთებ მაგ ბალონს? არა, თქვენ ნამდვილად აქ ჭირდებათ. ვისაც ჭირდება. გავიგე ხო, გავიგე. მუხართ ყველა ერთნაირები, გამაგიჟე. რა გინდა შენ ბალონირება? ბოლოსკენ ულუფა შეამციო. უცებ რო გვითხრათ, ხალბატონები, აი ამ დათი თუ რეჟიმში როგორ ახერხებთ და როგორ მოქნილ რეჟიმს სთავაზობთ თქვენს პაციენტებს ახალ სიცოცხლეში? ნამდვილად კარგი შეკითხვა. ახლა ამ ბოლო დროს ჩვენთან საინფორმაციო ცენტრში შემოდის ზარები, რომ იმდენად ბევრი კარგი სერვისის მიმწოდებლები ვართ, შესაბამისად სურველებმა ჩვენი კლინიკის მომართვასთან დაკავშირებით მოიმატეს და ჩვენს კოლ-ცენტრში შემოდის ზარები, სადაც გვეკითხებიან, რომ მათი დაძაბული რეჟიმიდან გამომდინარე, ისინი ვერ ახერხებენ ორშაბათს, სამშაბათს და კვირის დატვირთულ დღეებში, აი სამსახურებიდან გამოსვლას მათი სამუშაო რეჟიმიდან და ასევე იმ საცობებიდან გამომდინარე, რაც დღესდღეობით არის ქალაქში. ამიტომ ჩვენ შევიმუშავეთ ესეთი რამ, რომ შაბათი კვირა
Aha, გასაგებია. Შაბათი ყო რა ჩვენთვის არის? ჩვეულებრივი. მოშაბათი. ჩვეულებრივი. მოშაბათი თუ არა, ხუთშაბათი პარასკევი. ყოველი დღე ჩვენთან არის დატვირთული და სრულფასოვანი მიწოდების, სერვისების მიწოდების საშუალებას იძლევა. Ანუ ვინც დაკავებულია სამუშაო დღეებში შეუძლია მოგმართოთ. შეუძლია. Ძალიან დიდი მადლობა. ესაც იგივე რეჟიმით მუშაობთ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მე უბრალოდ შეგახსენებთ, ვინ იყვნენ ჩვენი სტუმრები, ქირურგიის ეროვნული ცენტრის კლინიკა ახალი სიცოცხლის დირექტორი ეკაიაშვილი და ენდოკრინოლოგი, ნუტრიციოლოგი თეკლა ყანდი ნაშვილი. წარმატებით თქვენს პაციენტებს და თქვენ